ქობულეთის საკრებულოს თავმჯდომარემ და მუნიციპალიტეტის გამგებელმა ჩაქვის ზონის სოფლებში ინფრასტრუქტურული სამუშაოები დაათვალიერეს. სოფელ სახალვაშოში 280 მეტრი სიგრძის რკინა-ბეტონის საფარის დაგებისა და სანიაღვრე არხის მოწყობის მიმდინარეობა. დაათვალიერეს, რისთვისაც მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან 17 451 ლარია გამოყოფილი. შიდა გზების მოწესრიგება სოფლის მხარდაჭერის პროგრამით მიმდინარეობს. სოფელში ჩატარებული კრებების მიხედვით ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი არის გზების ბეტონის დასხმა. ამისათვის გამოყოფილია 970 000 ლარი, დაწყებულია მუშაობები და დღეისათვის სახალვაშოში მიმდინარეობს მუშაობა, მოხდება აქ დაახლოებით 35 მეტრი ბეტონის საფარის მოწყობა და ასეთვე გაგრძელდება ყველა იმ მიმართულებით, რომელიც ჩასმულია მთლიანად ქობულეთის რაიონის მასშტაბით. ამობანში არის აჭარის უბანია. დუმბაძის მიმართულება ქვია, აქ ვაგებთ 90 კვადრატს. დაახლოებით სამითვიანი პროგრამა მთელი ქობულეთის მუნიციპალიტეტში 43 უბანია გასაკეთებელი.